güzel maç oldu. Temiz sattınız. Чуни валија, чуни да го полтаншам бишуле јузрунет, да ве хорет, вану гешот е сели сачкрит, саахатлуда, не би се била халцес, не би се била сарок са сол дрепши, стилотро, вакзум минут е чуни да го полтаншам со джехе било и сели марто не арарием да чуни сами сто го чудил тмад. Охме се медлова ми така да ухадо бадон Александрес, им си ке ти стис разат и чен чуни баушо бистис. Да халцели ми да ми улоце шоба. Ყოველივე საუკეთესო უსრულო მთელ ქვეყანას და ღმერთმა არ მოუშალოთ სიკეთის კეთების სურვილი. მართლა ძალიან მნიშვნელოვანია ასე ამათი გულების გახარება. წარმატებებს უსურვებ ჩვენს მინისტრს, ჩვენს მთავრობას, რომ გვერდით გვიდგას და ვაფასებთ მათ ესე მხარდაჭერას. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს მინისტრს აი ამ ხელა საქმისთვის. Ურადღებისთვის, თანადგომისთვის, პატივისცემისთვის, რომ არ ივიწყებენ გარდაცვლილ თანამშრომლებს.